რანაირად შეიძლება რომ ადამიანი ვერ გრძნობდეს საკუთარ შეგრძნებებს. მე ჩემი გამოცდილებიდან ტრენინგების მსვლელობის დროს ძალიან ხშირად ვეჩეხები ამ პრობლემას, რომ როდესაც ვეკითხები ადამიანს და ის პასუხობს და ვეუბნები რას გრძნობ ეხლა, რეალურად ვერბალიზაციას ვერ ახდენს საკუთარი შეგრძნების. არ არის ეს ესეთი ადვილი, რომ ჩვენ მოვახდინოთ იდენტიფიცირება ჩვენი შეგრძნებების. რატო? იმიტომ რომ ძირითადი ტკივილი ადამიანს მოსდის საკუთარი შეგრძნებებისგან, ხო? შიში, შფოთვა, რაზი, სევდა, საკმაოდ ტკივილის მომნიჭებელი იყო ბავშვობაში და ყველაფერი მოდიოდა სხეულიდან, სხეული არის ამ შეგრძნებების ბუდე, სადაც ცხოვრობენ შეგრძნებები და ძალიან ხშირად ჩვენ ვკარგავთ კონტაქტს ჩვენ სხეულთან, რამდენადაც ეს არის ჩვენი შეგრძნებების მთავარი ადგილი, ასე ვთქვათ, რიგ შემთხვევაში ნეგატიური შეგრძნებების დროს ისინი ტკივილის მომყენებელია, მთლიანად კონტაქტი წყდება საკუთარ შეგრძნებებთან და საკუთარ სხეულთან.